რომ ეკითხებიან მიჭირს ამაზე პასუხი, იმით რომ თითქოს ну ჩემთვის ყოველ შემთხვევაში იმდანაც ლოგიკური ნაბიჯია შემდეგი ეტაპია. 2000-იანები უფრო სწორად, რომ დავიწყე ასე ვთქვათ, ჩემი მოღვაწეობა მოდაში. ხედავდით ხო, მე ჩემი კოლეგები ხო რა ხდებოდა ირგვლივ. ცდილობდით რაღაცების კეთებას. მართლა ის იყო ძალიან ბევრი, ზოგი წარმატებული, ზოგი წარუმატებელი მცდელობა ჩემი და ჩემი კოლეგების და ნუ საბოლოო ჯამში არსად ეს არ წავიდა, არ ჩამოყალიბდა არც როგორც ფეშენ ფილმად, არც როგორც რაღაცა პროდუქტად, იყო უბრალოდ რაღაცა საავტორო, რაღაცა ჩანახატები, რომელიც სადღაც ჩაიკარგა და ალბათ ვერც ხვდებოდით, რომ ეს იყო ფეშენ ფილმი. ზუსტად 2000-იანებში თვითონ ჟანრიც გაძლიერდა, მოამრავი პლატფორმა დაარსდა, თითქოს მოდას დაჭირდა მე ესე მგონია რაღაცა მეორე სუნთქვა, ქვია მაგას. ფაქტია, რომ მაშინ ასე ვთქვათ აფეთქდა ესე ჟანრი. იდეა სუ იყო. იდეა იყო, შეიძლება ფესტივალის იდეა არ იყო, მაგრამ მაგ ჟანში მუშაობის ცდელობაც იყო და ვმუშაობდით კიდევაც, მაგრამ ეს თითქოს არ ეკუთვნოდა არავის და არაფერს. თვითონ მოდის სფეროც აღიქვავს ფაშან ფილმს, როგორც რაღაც უკვე შექმნილის დამატებას. მრავლის მომცველია დღეს და იმდანაც ბევრი რაღაცის საკუთარ თავში გაერთიანება შეუძლია, მას რეალურად საზღვრები უკვე აღარა აქვს. მე შემეძლია უბრალოდ ერთი კადრი თუ აჩვენო, ერთი კოსტიუმი და ამას დავარქვა ფეშენ ფილმი და უცებ გავიდე ქუჩაში და უბრალოდ ადამიანებთან ინტერვიუს და მათზე დაკვირვებით შეიძლება შევქნა ასევე ფეშენ ფილმი. შეიძლება იყოს ექსპერიმენტული ვიდეო, შეიძლება იყოს დოკუმენტური ვიდეო, თუნდაც ხატრული კინო, რომელშიც კოსტიუმი განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია. შეიძლება იყოს ძალიან ბევრი ჟანრი, რაც საბოლოო ჯამში კლასიფიცირდება როგორც მოდის ფილმი. ეს არის კინო, უბრალოდ უფრო ჭარბი აქცენტით მოდაზე. მე ვერ ხვდები სად არის ის ზღვარი, ალბათ ქრონომეტრაჟი. მოდის ფილმი რეალურად გაძლევს იმის საშუალებას, რომ იყო ძალიან მოქნილი, ძალიან თავისუფალი, რაღაც ხრივს სწრაფიც, გამოხატა პერსონალური იქნება ეს თუ ბრენდის ფილოსოფია. რა დგას სეზონური კოლექციის უკან? ბრენდის ფილოსოფია, ხო? ძალიან საინტერესოა ის, თუ როგორ შეიძლება კოლაბორაცია მოხდეს აი ამ გზით, არტისტსა და დიზაინერს შორის, შეიქმნას რაც კონკრეტული ვიზუალური ენა, რომელიც ბრენდისთვის იქნება რაღაც საკომუნიკაციო ინსტრუმენტი. როცა დავაარსეთ ჩემ პროექტი, ხო, мотиваციაც ეგახდა, ხო, რომ გვესაუბრა, გაგვეძლიერებინა ესეთი ვიზუალური საკომუნიკაციო ენა მოდაში. შენ ხარ სისტემაში, უკვე ბრმად მიდიხარ აი ამ ინერციით, რაღაცა გზით. ამ რაღაცა ჩამოყალიბებ უკვე ძალიან კონკრეტულ გზას, რომელიც ზოგსაც კარნახობს ეს სფერო თვითონ, ხო? გააკეთო ეს და პირისპირებოდი. შემსრულებელი ყოფილიყო თანაავტორი, ეს ყოფილიყო რაღაცნაირი თანამშრომლობა და არა აი ზუსტად ის დამკვეთი და შემსრულებელი. უარი ვთქვი ჩვენ სახელებზე, ამის გამო რომ აი ეს გუნდი, რომელიც იმუშავებდა ამ პროექტებზე, ყველას ეგრძნო რომ ის იყო ავტორი ნებისმიერი პროექტის. ძალიან ბევრი ირგვლივ ძალიან საინტერესო არტისტი, რეჟისორი, ფოტოგრაფი, რომელიც მუშაობდა ამ ჟანში და მუშაობს ამ ჟანში, ხვდები, მაგრამ ეს იმდენად ბოლოს მთავრდებოდა იმით, რომ იყო ამისი გამოქვეყნება სოცქსელში და ჩაბარდა ისტორიას, იმიტომ რომ არქივია ეგრევე. აი რაღაცა იყო აუცილებლობა, რომ უნდა ყოფილიყო რაღაც უფრო დიდი, სადაც თავს მოიყრიდა ბევრი არტისტის, ბევრი ნამუშევარი, ან რაღაცა პლატფორმაზე სულიყო ფიქრი. თვითონაც არიციან, რომ არტისტები არიან. ესეთ რაღაცებს იღებენ და არც არავინ მოდის და ეუბნება, რომ იცი რა, შენ ეს ახლა რაც გადაიღე, ეს რაც გიდევს ახლა ინსტაგრამზე, შენ იცი რა, შეიძლება გადააგზავნო იქ. აქ საუბარი არის ალბათ უფრო мотиваციაზე, რა. ნუ ჩვენ რაც არ უნდა ვისაუბროთ კომერციაზე, ეს მაინც შემოქმედებითი პროცესია და ამიტომ ღირებულება მაინც პრინციპში უნდა იკითხებოდეს ამ პროექტების.
მოდამ შემთხვევაში არის აბსოლუტურად სხვა მხრიდან ნაჩვენებია. მივედით ამ ორი სფეროს გადაკვეთის წერტილთან. მოდით შევთანხმდეთ, რომ ეს არის ორი უდიდესი იარაღი, სასაუბრო ინსტრუმენტი. კინემატოგრაფია ხო აძლევს ფეშენს ამის საშუალებას, რომ ის გახდეს უფრო ღირებული, მიცეს აბსოლუტურად სხვა შინაარსი, სხვა კონტექსტი, რადგანაც კონკრეტული სახელი ქვია ფესტივალს, იმდენად გამორიცხავს კონკრეტიკას ამ მიმართულებით. ჩვენ განვიხილავთ ნებისმიერ ექსპერიმენტს, სადაც მცირე დოზით მაინც, რა თქმა უნდა, ფიქსირდება მოდა. ადგილობრივ დონეზე ეს იყო მაინც ბუნდოვანი პროექტი. ამიტომ ჩვენ თავიდან მივხვდით, რომ ჯერ საჭიროა ავხსნათ რა არის, საით მივდივართ, რა იქნება თბილისის მოდის კინოფესტივალი. აუცილებელიც გახდა რაღაც მხრივ, რომ ჩვენ გვესაუბრა და ჩვენ გვქონდა საშუალება პირადად ასე ვთქვათ აგვეხსნა რა არის მოდის ფილმი, რა ღირებულება, რა საზურები აქვს თუ არა საერთოდ საზურები. მნიშვნელოვანი იყო რა სელექციის დროს გვეჩვენებინა თუ რამდენად მრავალფეროვანი და თამამი შეიძლება და ყოფილიყო მოდის ფილმი. მარტო ფილმის ჩვენება ჩვენთვის არ იყო პრიორიტეტი. ძალიან ძლიერ და საკმაოდ კარგ ფეშენ ფილმებზე ვთქვი თუ არის, მხოლოდ იმიტომ რომ რეჟისორებს არ ქონდათ საშუალება დრო ჩაეწერათ ჩვენთან ინტერვიუ. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ზუსტად საუბრის მომენტი, იმიტომ რომ უნდა აგვეხსნა ეს ფილმი რისთვის ავირჩიეთ, რაცაც ვიწყებდით უკვე საერთაშორისო არტისტებთან კომუნიკაციას, აღმოჩნდა რა ბევრად უფრო მეტი გადაკვეთის წერტილი იყო მასთან, ვიდრე რეალურად გვეგონა. მნიშვნელოვანი იყო და გვეფიქსირებინა ფეშენ ფილმი როგორც აქტივიზმის მედიუმი. ჩვენ მქონდა მაგალითად ჯოზეფ ვილსონის ბრიტანელი რეჟისტორის ფილმი, რომელიც საუბრობდა სექსუალური უმცირესობების პრობლემებზე და პოლიტიკურ გადაწყვეტილებებზე. იგივე თემაზე ეძღვნებოდა ქართველი არტისტის ნატო სოფრომაძის ფილმი, რომელიც საერთაშორისო სცენაც და ჩვენც ერთ თემებზე საუბრობთ. საბოლოო ჯამში რაც აერთიანებს ამ სელექციას არის ის, რომ თითოეულმა ამ რეჟისორმა მოდის ფილმი გამოიყენა იმის სათქმელად, რაც მათთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან პირადული. ამ ბევრი ინტერესით, რა თქმა უნდა, შეიქმნა უკვე პრეედიშენის მთავარი პროგრამა, რამაც ჩემი აზრით მოხსნა მთლიანად კითხვები თუ რა არის თბილისის მოდის საერთაშორისო კინოფესტივალი.